სამი თევზის ზღაპარი. უხსოვარ დროში ატლანტის ოკეანის ღრმა და ლურჯ წყლებში უამრავი ლამაზი თევზი ცხოვრობდა. თევზები ერთად ბედნიერები იყვნენ. ბატონ კიბორჩხალასთან ერთად ფრენბურთს თამაშობდნენ. ზღვის ნიჟარებსა და მარჯნის რიფებში კი დამალ დახუჭობანას. უამრავ ლამაზ თევზს შორის იყო სამი თევზი: მერლინი, გაბი და ფინი. ისინი ხშირად ერთობოდნენ ოკეანის წყლებში ხტუნაობით და თამაშით. ერთხელ სამმა თევზმა დაინახა, როგორ მოვიდნენ ვიღაც მეთევზეები და წყალში ჩამოიხედეს. ისინი ამოწმებდნენ, იყო თუ არა თევზი წყალში. როცა ნახეს, რომ წყალი თევზით იყო სავსე, ძალიან გაუხარდათ და მათი დაჭერა მოინდომეს. ერთმა მეთევზემ თქვა: შეხედეთ, შეხედეთ, რამდენი თევზია. ნახეთ, რა მხელები არიან. მეორე მეთევზემ დაამატა, რომ ამ ადგილას არასოდეს ყოფილან და მეორე დილას აუცილებლად დაბრუნდებოდნენ და ყველას დაიჭერდნენ. მათი ლაპარაკი სამმა თევზმაც მოისმინა. კაცები შეთანხმდნენ და თავის გზას გაუყვნენ. სამმა თევზმა კი სასწრაფოდ გაცურა ოკეანის სიღრმისკენ და სხვა თევზებს უხმეს სალაპარაკოდ. პირველი თევზი, მერლინი, ყველაზე ჭკვიანი იყო. მან უამბო თევზებს, როგორ აღფრთოვანდნენ მეთევზეები თევზის დანახვაზე და უთხრა, რომ ისინი აუცილებლად დაბრუნდებოდნენ დილით მათ დასაჭერად. სიცოცხლე გირჩევნიათ თუ დაჭერა? ჩვენ სიცოცხლე გვინდა, დაიყვირა ერთმა თევზმა. მაშინ მერლინმა თქვა, რომ დილით ყველანი უნდა წასულიყვნენ აქედან და ოკეანის უსაფრთხო წყლები მოეძებნათ. მეორე თევზი, გაბი, იგივეს ფიქრობდა და გადაწყვიტა მეგობარს გაჰყოლოდა. მაგრამ მესამე, ფინი, არ დაეთანხმა მათ. მან სიცილი ატეხა და თქვა, რომ თევზები ლაჩერებივით იქცეოდნენ. ოკეანე ჩვენი სახლია, რატომ უნდა წავიდეთ? თქვა მან. ფინმა ყველას მიმართა, არ დაპანიკებულიყვნენ და უთხრა, რომ მეთევზეები შეიძლება არ დაბრუნებულიყვნენ. თევზები გაიყვნენ. ზოგმა მერლინს და გაბის დაუჭირა მხარი, ზოგმა ფინის გზა აირჩია. დილით ძალიან ადრე მეთევზეები ბადეებით დაბრუნდნენ. ბადეები წყალში ისროლეს და ზოგიერთი თევზი დაიჭირეს, მათ შორის მერლინი და გაბი. ფინმა ეს დაინახა და სასწრაფოდ დანარჩენი თევზებისკენ გასცურა. მას გეგმა ჰქონდა და დანარჩენი თევზები დაამშვიდა. მას უნდოდა ყველა თევზი გაენთავისუფლებინა მეთევზეთა ბადისგან. თევზები ბადის გარშემო მოგროვდნენ და თოქს მყარად ჩასჭიდეს კბილები. შემდეგ მთელი ძალით გაქაჩეს აკეთიკით, სანამ მტკაცუნის ხმა არ გაისმა. ბადე გაწყდა და მეთევზეები უკან გადაცვიდნენ. ყველა თევზი წყალში ჩაცვიდა და საბოლოოდ განთავისუფლდა. ისინი ბადიდან წყალში შეცურდნენ. მერლინმა, გაბიმ და ფინიმ ბედნიერად განაგრძეს ცხოვრება.